თბილისის შემოგარენში დამსვენებულთა რაოდენობა მზარდია. სააგენტო ერთო ჯგუფის განცხადებით თბილისის შემოგარენში დასვენების მსურველები უკვე მრავლად არიან, თუმცა სააგენტოს ამისთვის ნაკლებად მიმართავენ და საცხოვრებელ ადგილზევე ქირაობენ. სააგენტო კიბეჯის განცხადებით მოთხოვნის ზრდას აგვისტოდან ელოდებიან. დამსვენებულთა რაოდენობა სტაბილურს უწოდებენ სააგენტო გალაგაში. წყნეთში კოტეჯების მფლობელების განცხადებით კი დასვენების მსურველთა რიცხვი თანდათან მატულობს და კოტეჯების უმეტესობა უკვე გაქირავებულია. ფასები თვეში საშუალოდ 1000-2000 ლარიდან იწყება.